რა გნება? მე იგავარაკები სადიქს. დაზეთკინეთ იყავ. ხომ ხედავთ არა? კიდეც რომ იყოს დღის პირველ ნახევარში მაინც ვერ მიგებ. დღის მეორე ნახევრამდე რო დაველოდო ხომ შეიძლება? კი ბატონო დაელო. დიდი მადლობა. მეც დავილოდებ. ისე დიდ ბოდი შეხთი, მაგრამ დღეს თუ არ მოვიდა, ხვალ ხომ შეიძლება დავილოდო? კი ბატონო, დაელოდე. მეც აღარ მოგაცდენთ, როდიდან როდემდე აქვს დალოდების საათები? დილიდან დღის ბოლომდე. დიდი მადლობა. თამათ თველია. აა, კიდე შემაკა. მარჯვნივ თუ მარცხნივ? მეჭაკაც ერთი. Did what is it?